ხულოს ცენტრში დაზიანებული ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისაკენ მოუწოდებენ ხელისუფლებას ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. ხულოს საკრებულოს ევრის ნუგზარ სოლომონიძის განცხადებით მოუწესრიგებელია სკვერში არსებული ატრაქციონები მწყობრიდანაა გამოსული, შადრევანი ცენტრის ტერიტორიის ნაწილი დაუსუფთავებელია. ოპონენტები ხულოს გამგეობას საკანალიზაციო სისტემის უხარისხოდ დამონტაჟებაში ადანაშაულებენ. გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურში ამბობენ, რომ სკვერის მიმდებარე კერძო პირის სამუშაოებს ახორციელებს, რის გამოც სკვერის კეთილმოწყობა ფერხდება. საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება კი უახლოეს დღეებში იგეგმება. მიმდინარე წელს ხულოს მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული ღონისძიებებისათვის 5.500.000 ლარია გათვალისწინებული. რაიონის გამგებელ ბესიკ ბაუჩაძეს უწოდებ, რომ საკმარისი თანხა არის რაიონის ბიუჯეტში გაუხარჯავი და მინდა, რომ ნაწილობრივ გადავიდეს ინფრასტრუქტურის სამსახურში, რომ რაიონის მიმდებარე ტერიტორია დაბა, მაგალითად საბავშვო სკვერი, არის მოუწესრიგებელი და ჩვენ პერიოდში გაკეთებული ფანტანი, ასევე საკანალიზაციო განადგურების პირას არის და რამენერად მიაქციოს ყურადღება, რომ არსებობს აუშნოებს რაიონის მიმდებარე ტერიტორია. ჩვენი სამსახურები მუშაობენ, ნარჩენების გატანას, რაც შეეხება კვირაში ორჯერ ხდება, რაც შეეხება სკვერში მიმდინარე პროცესებს, დაზიანებული იქნა რაიონში დაბაში შემოსასვლელში ორი ჭა და ახლაც დაგეგმილია უახლოეს მომავალში მისი აღდგენა.